მოგესალმებით ყველას. აიყვანე ხო, წამოდით მე მიდგები. მიკამოდი ჩემი მაწვის ძლიერ. ჩავდივართ მეგობრებო, ეხლა მთავარი ნაძვის ხე უნდა აიღოს დღეს. მოვაბრუნო კამერა. ხეჩადვარ მიდივარ. მთავარი კამერის მთავარი ნაძვის ხის ასანთებად. რამდენიმე წუთი უნდა აიღოს და ჩვენ მანქანა ვერსად ვერ გავაჩერეთ, ამიტომ მე და ბავშვები ჩამოვედით. და ფეხით ჩავალ და ჩემი მოღვაწე გააჩერეს მანქანა. ისიც მოვა, იმედი არა ჯერ არა ანთეს. თორე ბავშვები ნერვიულობე. უკვე ნახეცადო. აი შენობასთან. აი აქ არის საწყის თავისუფალი თეატრი ცოტა გვერდზე. ჩავიდე და ნახოთ ახლა. ზუსტად იქ ჩავალ, სადაც ნაძვის ხეა. კარგად გიყავს ჩავალ მოკლედ. დედა და გიო შეხვდება? ხო, და უნდა ნახოთ გიო ჩემი დედაშვილი. და ამიკოც ჩამოგვაკითხავს მე მოგზები სადმე, იმიტომ რომ მოკლედ, იმიტომ რომ სადმე მანქანას იმედი აქვს, გაჩერებს და მოგვაკითხავს. ასე სკალაზე სანამდე სურათის გადაღება. იდა ხელი მაგიდეთ ასეს. ბავშვები მირბიან, აღარ იქნენენ. აქ ესეთი ლამაზი ქანდაკებები. რუსთაველიდან უკვე ისმის მუსიკების ხმა. ზუსტად მეტროს უკან ვართ. სავაჭრო ცენტრი როა გალერია, იმის უკან ვართ და ჩავდივართ ფეხით. როგორი ხმაურია, ხო? აი, უი, მე ანთებულა უკვე ნაძვის ხე, აი მე. მეგობრებო, ნაძვის ხის ანთებას ვერ მომუსწარით, მაგრამ ეხა გაჩვენეთ რა სილამაზია. და მთავარი ნაძვის ხე ბოლოში დაიყო. ასო გაბრას და შაშადედი განათება გადატანილია, კაიე, ხო არა უშავს. კეთილან წამებულის ქუჩაზე და ქარი ახალი განათებები. რომელიც არის ლამაზესი. წავიდეთ ახლა. ნახოთ გიო და მივიდეთ ნაძვის ხეს. ახლა ნაძვის ხესთან მივალთ არა უშავს. ნახეთ რა სილამაზეებია. მოდით. ნაძვის ხე თუ იდგება დედი ხო? არა, სამი თუ არა, მაგრამ აუ, ნახეთ ამდენი ხალხი. სახალწლო ისენია, ნახეთ. ესე ლამაზები იყიდება. ობარა თუ მაინც წამალა. აი, აქეთ ნახეთ. როგორი ესე ლამაზები. აქეთ კონცერტია? აი, აქეთ და ფადარი ნიკა. ხელი არ გაუშვა. კონცერტი ტარდება იქით, ესეთი ლამაზი. ვერ ვიღებ მე უკვე ესეთი სილამაზეებია. ხაი საერთოდ ისეთი ნახეთ? პატარა დახლებია და აი ესეთი სილამაზებია. ეცაც არის. წამოგიო ნახოთ. გალერეაში. მოდი ხაიქიდან. გიო არ დამეკარგო. შემოვედით მეგობრებო. დასო. შემოვედით. გალერეაში შემოვედით, იმიტომ რომ გარეთ ყოფნის აზრი არ ქონდა, ვერაფერს არ ხედავდი. სად არის? ეხა ბავშვებს გადავიღე სურათებს. ფეთქრა სილამაზია მეგობრებო. და სამა დიარ დამეკარგო.
და სხვა ცოტა შეერსკარდი. მეგობრებო, ამ სილამაზის გადასაღებად ერთხა სპეციალურად გამოვალ, აი თავისუფალი რო იქნება ეს ქუჩა, უბრალოდ ეხო ვერაფერი ვერ ჩანს. მაგრამ ახლა ლამაზია კამერა რა გქონს, აი ამ სილამაზ ფერებზე, ამ ლამაზი მწვანე, ლურჯი და წითელია, თან სამი ბავში მყავს და მე და გიოვარ ჩემი ქვარი. ვერგა, ანუ ჩემო მეუღლე მანქანა ვერ გააჩერა ვერსად და სადღაც ბოლოში ფინკლის ახთან გააჩერა და ეხა ფეხი ჩამოდის და შეფხუდეს და აი ნახეთ ლამაზია. ლამაზესი აქაურობ, მოთ მართლა ერთ სიტყვას არ ვაჭარბებ. წინას აქაურობა. ნახეთ მეგობრებო რა ახლოს მოვიდის ნაცვის ხესთან, აი ულამაზესია. შაშანაც ესეთი იყო. შაშანა ძალიან მოგწონდა და ეხლაც ძალიან მოგწონს. ვერც სურათებს ვიღებ, ვერც ვიდეოს, აი ესეთ პატარა კონცერტი იყო მეგობრებო, დამთავრდა, აი ეს მატარებელი ძალიან ლამაზია, ესენი რო აიღებ აქ და ულამაზეს იქნება ეს ქუჩა. ესეთი ამბებია. ხა. ნაყინები გვაჩუქეს. ბარათი გადახსა არ ხონდათ და ბავშვებსო ესე არ დავტოვებო და გვაჩუქეს.